საღამოს. ირაკლი ქოიავანკი საკუთარ ჯგუფთან ერთად ქუთაისში ჯაზარჩი კონცერტი გამართა გუშინ. საღამოზე დავით გოგობერიძის კომპოზიციები შესრულდა ორიგინალური საკრავებითა და უცნაური ჟღერადობით შესრულებულმა კომპოზიციებმა მსმენელის დიდი მოწონება დაიმსახურა. ეთნოჯაზურ კონცერტზე ირაკლი ქოიავასა და ჯგუფ ესპერას ორი ახალი კომპაქტ დისკის პრეზენტაცია გამართა ალბომის სახელწოდებით ჩემი გრძნობები 12 მუსიკალურ კომპოზიციას აერთიანებს. ხოლო აკუსტიკური უდუ 25 კომპოზიციისგან შედგება. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში 30 მარტს მუსიკოსი ირაკლი ქოიავა ისევ გამართავს კონცერტს. 1 მაისს კი ის პოლონეთში გაემგზავრება 5 დღით, სადაც 2 საღამოს ჩაატარებს. ძველი ალბომი My Feelings ჩემი გრძნობები 12 კომპოზიცია შესრულა, არის ნაწილობრივ ლიტვაში ჩაწერილი, ნაწილობრივ საქართველოში, ცოტა ლაივებით შესრულებული. მეორე დისკი არის ქალაქ ოსლოში ჩაწერილი, Rainbow Studio-ში. დიდი მადლობა ირაკლის მის მეგობრებს, მადლობა ჩემს მეგობრებს თანადგომისთვის, ტექნიკური და ინფორმაციული მხარდაჭერისთვის.